Radio Holdingi Fortuna წარმოგიდგენთ წლის უმნიშვნელოვანესი მუსიკალური მოვლენა ოქროს ტალღა დაჯილდოვების გრანდიოზული ცერემონია სანახაობა რომელიც წლიდან წლამდე სულ უფრო დახვეწილი და თვალისმომჭრელია ტრადიცია რომელმაც ქართული შოუ-ბიზნესის რეალობა შეცვალა წითელი ხალიჩა სპეციალური სტუმარი მუსიკის ფეიერვერკი და შტამბეჭდავი სანახაობა ეს ოქროს ტალღა ეს ჩვენი ტრადიცია პროექტის წარმოდგენია ლიდერფუდი ოფიციალური გადამყვანი თურქიშ ეირლაინსი